გასულ წელს ხელი ჩრდილების თეატრს მუდროგან გაგრას საიუბილეო წელი ჰქონდა, მაშინ კომუნიკატორს უწოდდა თეატრის სული ჩავდგმელი ბატონი გელა კანდელაკი. წელსა სიახლეა მუდროგან გაგრა შვილობილი თეატრი გაუჩნდა მუდროგან ლიტვა, როგორც ამოსილენ გავიგეთ და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრეთ. ჩვენი სტუმრები არიან ვიტაუდას ლანსბერგისი, მუდროგან ლიტვა სამხატვრო ხელმძღვანელი, საბავშვო მწერალი და კინორეჟისორი და მუდროგან გაგრა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი გიორგი ლიპარიშვილი. მოგზამდით. მოგზამდით. ხოთ. მოგესალმებით, მადლობა. გამარჯობა. დაბზადით. დაბზადით და დავიწყოთ. მადლობა სტუმრობისთვის. საუბარი ბატონ ვიტაუტასთან. პირველად, როგორ დაუკავშირდით ქართულ ბუდროგანა გაგრას, სადნახეთ სპექტაკლი, რომლითაც შემდეგ გადაწყვიტეთ, რომ თქვენს ქვეყანაში წაგეღოთ უკვე ეს ხელოვნება? Ну, это можно очень долго рассказывать, можно постараться. Я вот там уже შეიძლება შევეცადოთ მოკლედ, თქვათ მოკლედ, ვიწყვეთ საქართველოში. სწავლობდი კინორეჟისორას, სწავლობდი ოპერატორ გოგოჭაშვილთან. გოგილევაშვილთან, ეს იყო 97 წელი, გასული საუკუნის შეკრებილი იყო ლიტვური გუნდი მომავალ კინორეჟისორებსა და საქართველოს სამსახური გაგვიწია. და ჩვენ სწავლობდით 3 წელი, 3 წელი ნახევარის განმავლობაში, შემდეგ სხვადასხვა საგნებს სწავლობდით და გვითხრეს, რომ მოდით ერთი წლით წავზანდით, რომ ეს ყველაფერი დამთავრდება და მე რა გავაგზელებ ამას ყველაფერს და როდესაც წავედით ერთი წლით დააბრუნდით 22 წლის შემდეგ დიპლომების დიპლომების ასაღებად და გასავლობე აღარ როდესაც მოვიდი დიპლომებისთვის, ესე იგი ჩვენი ფილმების შენებაა პროფესორ გელა კანდელაკი მოვიდა, რომელიც უკვე ჩვენი ფილმების დაწყვეტა. ჩვენ აღავდგინე ჩვენი მეგობრობა და მოგვაჩვენა თავის სპექტაკლი. ჩვენ ლიტვაში მაშინ მე ვდგამდი სწორედ სპექტაკლს. ჩემსავე საბავშვო მოთხრობაზე, ოჯახზე, რომელიც იყრება ერთმანეთს და ბიჭები, რომელიც კონტაქტი კარგებად მშობლებთან მიდის ზღვასთან და კონტაქტება თოლიებს, რაღაცას უყვება, რაღაცას უხსნის და ეს ამბობს, რომ არ უნდა განსაჩო მშობლები. მე ამას ყოველთვის ვფიქრობდი, როგორ გავაკეთა ეს თოლიები და როდესაც დავინახე ეს გელას სპექტაკლი, გელა შეგიძლია რომ შემსრულებლად და 2 წელია უკვე შეისწავლით ამ ხელოვნებას თქვენს დასთან ერთად. ვინ არიან სტუდენტები, რომლებიც უკვე ლიტვური თეატრის დასში არიან და ამზადებენ სპექტაკლს? Так вот, тогда, когда мы машин როდესაც ვდგამდით პირველ სპექტაკლს და იყვნენ მსახიობები, რომლებიც უკვე დაამთავრეს სამსახიობო ოსტატობა, არ მხოლოდ პლასტიკას სწავლობდნენ, ესე იგი ჩრდილოვან ტექნიკას, ისინი დაიშალენ პრემიერის შემდეგ და ძალიან წუხდი, რომ ასეთი კარგი ცოდნა ტელეთანახევრის სწავლობდნენ და არაფერი შედეგი არ გამოვარდა არაფერი და შემდეგ ჩვენს უმაღლეს სასწავლებელში შევთავაზე და კლაიპედის უნივერსიტეტში დავთანხმდა, რომ სამსახიობო სტატუსზე შევკრიბავთ ესეთი სპეციფიკის კურსს და თუ გელა კანდელაკი თანახმა წლი ერთი წლით გავაგზავნით კურსს და ჩამოვიდნენ ერთი წლით, ერთ წელიწადში მიხდნენ, რომ არ იყო შესაძლებელი ამის, ესალა არც 2 წელიწადში, მაგრამ რაღაცები და პროცესთან დაკავშირებით, ნუ რა პერიოდულობით ჩამოდიოდნენ სტუდენტები, თქვათ, როგორი იყო კომუნიკაცია და აი ძირითადად თქვათ, რა ცოდნა გადაეცით თქვენ? სტუდენტები თითქმის აქ ცხოვრობენ, აქ ცხოვრობენ, აქ არიან. თავიდან იყო ესეთი შეთავაზება, რომ ბატონი გელა კანდელაკი უნდა წასულიყო და იქ ესწავლებინა ჩრდილების ხელოვნება, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბატონი გელა კანდელაკი არ წავიდა და ლიტვა წავიდა დათმობაზე და თვითონ შექმნილი ჯგუფი აქეთ ჩამოვიდა საცხოვრებლად, სამუშაოდ, სასწავლებლად და მათ რეპეტიციები ყოველდღე აქვთ, თან გაძლიერებული რეპეტიციები, რადგან ბატონმა ვიტაუტასმაც აღნიშნა, რომ მცირე დრო არ არის საკმარისი, რომ ეს ხელოვნება კარგად დაეუფლა, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი ჭირდება, რომ ხელი ჯერ პლასტიკა გაკეთდეს და შემდეგ დაიწყოს ფიგურების შექმნა. და ეს ყოველდღიური ვარჯიშით, რეპეტიციებით, შემდეგ პატარა პერფორმანსების გაკეთებით უკვე მივიდა იქამდე საქმე, რომ უკვე ჩვენ დაახლოებით ერთ თვეში ძალიან მალე
ისინი პირველ სპექტაკლს, რომელსაც ბუდრუგანა გაგრა აჩუქებს, ბუდრუგანა ლიტვას ითამაშებენ, წარდგებიან პირველ რიგში ქართველი მაყურებლის წინაშე. ანუ პირველები ლიტველები იქნებიან? ლიტველები წარდგებიან პირველად საქართველოში და შემდეგ უკვე კი პრემიერ იქნება საქართველოში, შემდეგ უკვე საპრემიერო ჩვენებები დაგიგმილია უკვე ლიტვაში და დაწყებულია ბილეთების გაყიდვა. და არაერთ ქალაქში. არაერთ ქალაქში, კი, ლიტვაში. რა კონკრეტულად რომელ წარმოდგენაზე არის საუბარი? საუბარია წელიწადის 4 დრო, ეს არის წარმოდგენა, რომელიც 26 წლის ხდება ახლა მაისში. ეს უკვე საიუბილეო მე-300-ე წარმოდგენისთვის ემზადებით თან. და პირველი პრემიერა აღსანიშნავია, რომ შედგა პარიზში ამ სპექტაკლის, არის ბევრ ქვეყანაში. ნამოგზაურები, ნამყოფი, ბევრ სოფელში და ქალაქში საქართველოში და ასე კიც არის, ახლა გვაქვს 6 აპრილს გვაქვს სპექტაკლი რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე და ასაკობრივი ზღვარი არის 4-დან ზემოთ ნებისმიერი მაყურებლისთვის, ამიტომ ძალიან არის მარტო საბავშვო სპექტაკლი, ეს არის ყველასთვის სპექტაკლი და არის ესეთი სრული დრამატული ხაზით ხანგრძლივი სპექტაკლი. ბატონო ვიტაუტას, როგორია ინტერესი ამ ხელოვნების მიმართ თავად ლიტვაში? ანუ როგორია თქვა აუდიტორიის ასაკობრივი კატეგორია და პატარებს თუ გადაცემთ იმ ცოდნას, რაც უკვე სტუდენტებმა შეისწავლეს? Ну, во-первых, პირველ რიგში თეატრი გელაკანდელაკის ორჯერ იყო გასტროლებზე და ჩვენ მოთავაზე ის იყო, ეს კი სრული ანშლაგი იყო, სავსე იყო დარბაზი 500-600 ადამიანი, თუმცა ეს თეატრი თვითონაც 150 მაყურებელზე არის, ასე იქნება გათვლილი. აუდიტორია 4-დან 4 წლამდე იყო. არა მხოლოდ პატარებს მოსწონთ, არამედ არის მაგ ია, რომელიც იზიდავს ყველას, ჩაითრევს ყველას და ახლა ჩვენ ზუსტად დააბრუნდები ზაფხულში ამ სპექტაკლით. დაგეგმილი გვაქვს ლიტვაში გასტროლები. ეს ხელოვნება ძალიან თავისებურია, ძალიან დემოკრატიულია, ეს ნებისმიერ სოფელში გადახლება შეიძლება წაიღო და შეიძლება ადამიანებს არც კონდეთ რანახი თეატრი და ერთ ამ დროს ეს არის მაგალით, რომ ჩვენ რაც მოხარეთ გელას, ასე ვთქვათ, სადაც სოფლებში მოგზაურობთ. და ჩვენი მეგობრობა ამით არ მთავრდება, ეს არის საჩუქარი. გელასთან ვილაპარაკეთ, მის ჯგუფს, მის გუნდას და როგორც თითქოს ტყუპები, ორი კომპანია, რომელიც ერთობლივად იმუშავებს და როგორც მანგო აჩუქა სპექტაკლი, თუ ჩვენ რამე სპექტაკლი გვექნება, ჩვენც მას ვაჩუქებთ. Да. შესაბამისად აი ესე ვიმუშავებთ. თუ რა თქმა უნდა ჩვენ გაგვიგონებს ზენარე ძალები, ჩვენ კიდევ გვაქვს გელა მუშაობს სპექტაკლზე. იქ ჭირდება 10 აქტიორов, которые могут მსახიობი, რომელსაც შეუძლია это сделать, чтобы он реализовал полностью ეს რეალიზება, ამ იდეის რეალიზება. ჩვენ შეიძლება კიდევ დააბრუნდეთ ერთი წლის შემდეგ, ან როდესაც დავამთავრებ ლიტვაში სწავლას, რათა ერთობლივად შევქმნათ ეს სპექტაკლი ჩინეთში, ადგილი, სადაც დაფუძნდება ბუდრუგანა ლიტვა უკვე და სადაც მაყურებელს მუდმივად შეეძლება მოსვლა და სპექტაკლების ნახვა. Как говорится, не надо заранее радоваться, но сихарული საჭირო, მაგრამ ცენადებები არსებობს სხვადასხვა ტიპის. ჩვენ немножко выбирать. შეიძლება ცოტა არჩევანიც კი გვაქვს კაუნაში, ძველ ქალაქში არის კამერული პატარა თეატრი. Возвращается ასეთი საინტერესო პროგრამით და რაღაც ახალი გვაქვს, მოდი ჩვენთან. Да, მოდი ჩვენ ვიფიქროთ მაშინ. Надеюсь, скайпе так вирако сасу пасухот это ჩვენს სწავლობდი ჩვენთან. Да, ასე შემდეგ ეს ყველაფერი 1 წლის შემდეგ გვექნება სადიპლომო ნამუშევრები გელა. რაღაც გვასწავლა გელამ კიდევ, ეს არის სამსახიობო ხელოვნება. ეს სპექტაკლი საიდანაც მე დავიწყე, ანუ ბიჭი და თოლები მას აღვადგენთ, გელამ სამსახიობო ეტიუდებს ასრულებს მათთან და უკვე ჩემთვის იქნება ესეთი დავალება, მეკნება რომ ეს ჩრდილოვანი სცენები შევქმნა და სპექტაკლები მსახიობებისა და ჩრდილოვანი
стиловани, а ори жанри шерцма гава. Е сарис так пирдено, е сеги, албат вачвенебт. Ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Წარმატებებს გისურვებთ. Ფაქტობრივად ერთი კოლექტივის, ერთი სინდიკატის წარმომადგენლები ხართ უკვე ლიტვა საქართველოს აღარყოფ. ორივე მოძრავანს წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბოდროგანა გაგრას შვილობილი თეატრი ბოდროგანას ლიტვას წარმომადგენელი და გიორგი ლიპარიშვილი ბოდროგანა გაგრას PR მენეჯერი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მუსიკის დრო დაგვრჩა. დროა უკვე დავასრულოთ გადაცემა და ხვალამდე დაგემშვიდობებით და დაგიტოვებთ ცოცხალი სესიას. ნახვამდის. მადლობა ყურადღებისთვის.